გამოშვებას უცხოეთ თან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ საფრანგეთის პრეზიდენტი სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენელს შეხვდა ფრანსუა ოლანდმა და ლახტარ ბრაჰიმმა სირიაში შექმნილი სიტუაცია განიხილეს ალჟირის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბრაჰიმმა რამდენიმე დღის წინ კოფიანანი შეცვალა 78 წლის დიპლომატი თავის დროზე ავღანეთსა და ერაყში წარმოადგენდა გაეროს on listening mood et j'ai écouté monsieur le président avec beaucoup d'attention la France est maintenant à la présidence du conseil de sécurité c'est un pays important Barakobama ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს ქიმიური იარაღი არ გამოიყენოს ძინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი კონფლიქტში ჩარევას არ გამორიცხავს ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა ობამას თქმით ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში კონფლიქტი სირიის საზღვრებს გასცდება This point not ამ დრომდე სირიაში სამხედრო ჩარევის ბრძანება არ გამიზია, მაგრამ ქიმიური იარაღის შესახებ კრიტიკული საკითხი, რაც თქვენ წამოჭერით, მხოლოდ სირიის შიდა საქმე არ არის. არამედ იგი ეხება რეგიონში ჩვენს მოკავშირეებს, მათ შორის ისრაელსაც. ვერ დაუშვებთ ქიმიური არსენალის უკონტროლობას. ასადის რეჟიმიც და კონფლიქტის მეორე მხარეც მკაფიოდ გავაფრთხილეთ, რომ თუ შევამჩნევთ ქიმიური იარაღის გადატანას ან გამოყენებას, ეს გახდება წითელი ხაზი, რასაც შესაძლოა კოლოსალური შედეგი მოხდეს. To the Assad regime. Belarusis prezidentma sagareo sakmeta ministri daithova Lukashenkos administratsias gadaqotilebis ofitsialuri mizezi ar dausakhalibia. 59 tsli Sergei Martinovis sagareo tsqebas 2003 tsliidan khelzvanelobda. Mis shemtsvelad 54 tsli Vladimir Makeyi dasakhalda romosats manavde prezidentis administratsiis uprosis tanamdeboba ekava. Sagareo tsqebesh sagadro tsvilebas tsin uzgoda diplomatiuri urtiertobis dazabba shvedetdan ivlisshi shvedurma PR kompaniyam demokratiis mkhardasajerad Minskis siakhloves proklamatsiebit 800-de satamasho დათვი ჩამოყარა. ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის დანიშნვით ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი ვერ შეიცვლება. ახალი მინისტრი ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზაციას ვერ მოახდენს, რადგანაც იგი კვლავ რჩება ევროკავშირის სიაში, სადაც ბელორუსიელი მაღალჩინოსნები პერსონა ნონ გრატად არიან გამოცხადებულნი. ეკვადორის საელჩოში შეჭრა ბრიტანეთისთვის თვითმკვლელობა იქნება, აცხადებს ეკვადორის პრეზიდენტი. ასანჟის საქმესთან დაკავშირებით რაფაელ კორეა დიდ ბრიტანეთს კვლავ საყვედურობს შეფასებებში, უფრო მკაცრია ვენესუელის პრეზიდენტი უგო ჩავესი ბრიტანეთის წინააღმდეგ მკაცრი ზომების მიღებას აპირებს. რაფაელ კორეას ვარაუდით ასანჟის საქმე ლონდონისათვის კატასტროფული შედეგი დასრულდება. პრეზიდენტის განცხადებით დიდი ბრიტანეთის საქციელი მიუღებელი და შეუწყნარებელია. ეკვადორის პრეზიდენტი გაეროსგან კას რეაგირებას ითხოვს. Manifestado su firme rechazo a esta ეკვადორის საელჩოში შეჭრა თვითმკვლელობა იქნება. თუ დიდმა ბრიტანეთმა მსგავსი პრეცედენტი დაუშვა, მაშინ ანალოგიური ძალადობა მთელს მსოფლიოში განმეორდება. პრემიერ-მინისტრი დევიდ კამერონი კატასტროფაა დიდი ბრიტანეთისათვის. Esto es intolerable. ლონდონის წინააღმდეგ რადიკალური ზომებით იმუქრება ვენესუელის პრეზიდენტი. უგო ჩავესი მკაცრი ნაბიჯების გადადგმას არ გამორიცხავს. Muy contundente. დიდი ბრიტანეთი ეკვადორის სუვერენიტეტს დაარღვევს, ლონდონისათვის ეს სავალალო დასრულდება. მინდა მოუწოდო დიდ ბრიტანეთს, რომ კარგად დაფიქრდეს. ძველი იმპერიების დრო წავიდა და არც ახალი შეიქმნება. დღეს ეკვადორი მარტო არ არის. No crean que van a hacer con nosotros. Julian Assange-ის საქმეს ეხმაურება ვაშინგტონის. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის ვიქტორია ნულანდის განცხადებით, ასანჟი გაუპატიურების ბრალდებისგან ყურადღების გადატანას ცდილობს. Wild assertions about us. ის ველურ ბრალდებებს გვიყენებს, რეალური თემებიდან ყურადღების გადატანას ცდილობს. სურს მართლმსაჯულებას დაუსხლდეს. რაც შეეხება დღეს შექმნილ სიტუაციას, ეს დიდი ბრიტანეთის, შვედეთის და ახლა უკვე ეკვადორის განსახილველი პრობლემაა. პოლიტიკური თავშესაფარი ეკვადორისგან ვიკილიქსის დამფუძნებელმა გასუკვირას მიიღო. თუმცა ეკვადორის საელჩოში მყოფი ასანჟი ლონდონის დატოვებას ვერ ახერხებს. სეზონური აფეთქება თურქეთში ორი დაღუპული და ათობით დაჭრილი ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთში თურქის სამხედროები ნაღმზე აფეთქნენ ხოლო დისტანციურად მართვათ ბომბს 8 ადამიანი შეეწირა და 66 დაშავდა ტერაქტებში ეჭვმიტანილი ისევ ქურთისტანის მშრომელთა პარტია თუმცა მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერ არავის აუღია ანკარა დარწმუნებულია რომ ქურთ ტერორისტებს ასადის რეჟიმი იარაღით ეხმარება შეგახსენებთ ოფიციალურ ანკარასა და ქურთ სეპარატისტებს შორის დაპირისპირება უკვე 28 წელი აგრძელდება ქურთების ნაწილი დამოუკიდებლობას ითხოვს კონფლიქტს 40000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა ლიბიის პოლიციამ ტერაქტი აღკვეთა ქვეყნის დედაქალაქ ტრიპოლიში ავტომანქანაზე დამაგრებული ბომბი გააუნებელ ყვეს. სულ ახლახანს ტრიპოლიში 4 ავტომობილი აფეთქდა და ტერაქტებს 2 ადამიანი ემსხვერპლა. ლიბიის ხელისუფლება კადაფის მხარდამჭერებს ადანაშაულებს. ნუ აკია ფი ალ მანსურა
بالتعاون مع التوار صار على المنصورة تم التفكيك حتى السيارة الأخرى გარდაიცვალა ეთიოპიის პრემიერ-მინისტრი 57 წლის მელეს სენავი რამდენიმე კვირაა სახალხოდ არ გამოჩენილა. პრემიერი მძიმე დაავადმყოფობდა და ინფექციის შედეგად გარდაიცვალა. სენავი ეთიოპიას 1995 წლიდან მართავდა. სირიაში იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს 45 წლის მიკა აიმამოტო ალეპოში მიმდინარე ბრძოლის დროს მეამბოხეებთან ერთად ალყაში მოხვდა. სირიის ოპოზიციის მტკიცებით ჟურნალისტი ასადის არმიის სნაიპერმა მოკლა. შემთხვევის ადგილას იაპონელთან ერთად ორი არაბი და ერთი თურქი რეპორტიორი იყო. მათ შეძლეს საბრძოლო მოქმედების ზონის უსაფრთხოდ დატოვება და თურქეთში გადასვლა. საბერძნეთმა ბიუჯეტის დეფიციტის შემცირების სქემა შეიმუშავა. ძირითადად პენსიების, საჯარო მოხელეთა ხელფასების და ჯანდაცვაზე გამოყოფილი ხარჯების შეკვეცაა დაგეგმილი. საბერძნეთმა, რომელიც უკვე მეხუთე წელია ფინანსურ კოლაფსშია, შეიმუშავა პროგრამა, რაც საბიუჯეტო მომჭირნეობის ხარჯზე 2 წელიწადში 11 მილიარდი ევროს დაზოგვას ითვალისწინებს. მთავრობა აპირებს 40,000 საჯარო მოსამსახურე სამსახურიდან დაითხოვოს. ჩილეში სტუდენტური პროტესტის ტალღა არიკლებს პოლიციას, შემსადენი გაზის საშუალებით განაგზავს მომიტინგე სტუდენტების დაშლას. სანტიაგოს პოლიცია სტუდენტები პარალიზებული სკოლებიდან ძალით გამოყავს. დაგავებულია 200-მდე სტუდენტი პროტესტის მთავარი მიზეზი სწავლის მაღალი საფასურია, თუმცა აქციებზე ქვეყანაში განათლების ხარისხის გაუმჯობესებასაც ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ საპროტესტო გამოსვლები ჩილეში თითქმის წელიწადი აგრძელდება. მთავრობა კი სტუდენტებთან მოლაპარაკებას უშედეგოდ ცდილობს. სამხრეთ აფრიკაში 250 მაღაროელი სასამართლოს წინაშე წარსდგება. მათ იოჰანესბურგის ლონმინის მაღაროში ამასთანავე ორგანიზებულ არეულობებში ედებათ ბრალი. შერაღებული მაღაროელების და პოლიციელების შეტაკებას 34 მუშაი მსხვერპლა. პრეტორიის სასამართლო შენობას და ბრალდებულთა ოჯახის წევრები შეიკრიბნენ და გათავისუფლებას მოითხოვდნენ. მათი თქმით, მრავალსულიანი ოჯახები ულუკმაპურად რჩებიან. პოლიცია იძულებული გახდა სასამართლო შენობის წინ ბარიკადები აღემართა. ძლიერმა ხანძარმა საბერძნეთში მოსავალი გაანადგურა. კუნძულ ჩიოსზე სამი დღის წინ გაჩენილი ცეცხლი უკონტროლო გახდა. დამწვარია 7 ჰექტარი ტყის ფართობი. ხანძრის შედეგად განადგურდა უნიკალური ჯიშის ხეები, რომელიც მხოლოდ კუნძულზე იზრდება ზარალის 7 მილიონ ევროს აჭარბებს.